დასეთყვილი სოფლები, დატბორილი სახლები, დაზიანებული ვენახი, ინფრასტრუქტურა, ავტომობილები. გურჯაანის მუნიციპალიტეტში სტიქიისგან მიყენებულ ზარალს ამდრომდე ითვლიან. ქალაქში მუშაობს როგორც მძიმე ტექნიკა, ისე ცოცხალი ძალა. ნაწილობრივ გაწმინდეს ცენტრალური ქუჩა, სადაც კალაპოტიდან გადმოსული მდინარე რამდენიმე საათი მიედინებოდა. სტიქიის ზონაში დღესაც ჩავიდნენ ნაციონალური მოძრაობის წევრები, მათ კი ადგილზე ხალხის ზალის და ქართული ოცნების წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. გიორგი ბოტკოველის თქმით, მათ აქვთ სტიქიასთან ბრძოლის გამოცდილება და ცენტრალური ხელისუფლება პროცესში მეტად უნდა იყოს ჩართული. დავით ჭაბაშვილი შემოგვერთება პირდაპირ ეთერში. დავით, მოგვიყევი პირველ რიგში, ცხადია, რა ვითარება ამ დროისთვის ადგილზე? Teuna, ვითარება გურჯაანის მუნიციპალიტეტში და თავად ქალაქ გურჯაანში არის რთული, უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვეცდებით გაჩვენოთ კაცში თუ რა ხდება მოსახლეობასთან, სადაც ეზოებში და სახლების პირველ სართულებში შეუვიდათ წყალი. ჩვენ ერთ-ერთ ოჯახში ვიმყოფებით აქ, ხედავთ ალბათ კადრში თუ რა მდგომარეობა არის. Მთლიანად დატყორილია სახლის პირველი სართული, როგორც საძინებლები, ასევე სარდაფები. მოსახლეობა, აგერ თქვენს კადრში ხედავთ, რომ ითხოვს დახმარებას, რეკავენ განუწყვეტლივ 112-ში, თუმცა მათთან ამ დრომდე დამხმარეები არ მოსულან. ეს ქალბატონი, რომელიც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ჩვენ ინტერვიუში გვეუბნება, რომ გუშინდელ საქეთ ითხოვს დახმარებას, ითხოვს სამაშველო ბრიგადას, რათა მოხდეს მათი სახლიდან შლამისა და წყლის ამოტუმბა, თუმცა ამ დრომდე მასთან არავინ არ მოსულა და ის საუბრობს ხელისუფლების უპასუხისმგებლობაზე. ასევე მუნიციპალიტეტის მასშტაბით დაზიანებულია სავალი გზები, აქტიურად მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, თუმცა ბოლომდე ჯერჯერობით არ არის აღდგენილი. ადგილზე იყვნენ ჩამოსული მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენლები, მათი თქმით ჯერ მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოები, ხოლო ზარალის დათვლის პროცესი ამის შემდეგ დაიწყება. Გვითხრეს, რომ მუნიციპალიტეტს უნდა მიმართოთ, ამ მუნიციპალიტეტის ცხელხაზებს დავრეკეთ, გამგებლის მოადგილესაც ვესაუბრე და მოვლენ თქვენამდე, მაგრამ ჯერჯერობით არავინ არ მოსულა და ჩვენი ძალებით როგორც შეგვიძლია ვასუფთავებ და თავის დროზე მავანთ და მავანთ რომ გამოეჩინათ სათანადო ყურადღება და გაეკეთებინათ ნორმალურად ინფრასტრუქტურა და სანიაღვრები, ესეთი რამე არ მოხდებოდა. თვითონ წამოვიდა წყალი. Ne ჩაკეტა, ეს ხევი ჩაკეტა, მთლიანად ხევი ჩაკეტა და ეს ხევი რვადიდებული ეს წყალი წამოვიდა და შემოვარდა კორპუსებში. აი ხედავთ ნახე რა დღეს შეაქავლობა. აი თვითონ ასფალტები აყრილი, ასფალტები, ტუბები ამოყრილი, გაზის ტუბები ამოყრილი. გაზი არა ვაფიქრებ ჩვენ. დენიც რაღაც უხერ კი მოვიდა, დენი გააკეთეს დენი, მაგრამ გაზზე პრობლემა. ტელეგრამი აქ სამუშაო მიმდინარეობდა. დღესაც სამუშაო მიმდინარეობს არა მარტო ქალაქში, ხა რასაც თქვენ უყურებთ. Უახლოეს რამოდენიმე სოფელშიც სამუშაოები მიმდინარეობს. საბაზისო ინფრასტრუქტურა, რაც არის, ეს არის დენი, წყალი, გაზი, პრაქტიკულად დღეს საღამოსთვის ყველაფერი იქნება აღდგენილი. მაქსიმუმ შეიძლება ზეგ რამოდენიმე აბონენტი დაუჩეს გაზში. დღეს დილიდან ქალაქ გურჯაანში და მუნიციპალიტეტის სოფლებში ადგილზე ეცნობოდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან გიორგი ბოტკოველი სიტუაციას. შემდეგ გადმოინაცვლა მან უკვე თავად ქალაქ გურჯაანში და აკეთებდა სიტუაციასთან დაკავშირებით კომენტარს. თუმცა ამ დროს ქართული ოცნებისა და ხალხის ძალის წარმომადგენლები მოვიდნენ, ათამდე პირი იქნებოდა და მას სიტყვიერად დაუპირისპირდნენ და მას სიცრუეში სდებდნენ ბრალს. თუმცა გიორგი ბოტკოველი ამბობდა იმას, რომ გუშინდელ საქეთ სამაშველო სამსახურები აქტიურად მუშაობენ, თუმცა ეს არ იყო საკმარისი და დამატებითი ძალები უნდა ჩართულიყვნენ. ამის შემდეგ მოხდა ხალხის ძალის, ქართული ოცნებისა და ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შორის სიტყვიერი დაპირისპირება. ბოტკოველი კი ამბობს, რომ ახლა პარტიებს შორის დაპირისპირების დრო არ არის და უნდა მიხედონ სტიქიისგან დაზარალებულ მოსახლეობას. ოჯებამდე წყალი ჩამოყვანა პირველად კონტროლზე მყავს საფოთლე. ვიციმეთ. ვის რა პირად კონტროლზე დახვეს და მე საქეიფო წახვეს. შენ არის თქვენი კონტროლი? მომენტმა. ამ მოდი რა გააყვირი. აა კაცია და გამა. ხელი გამეშვა. არა უნდა შეკარო. გუში სახლი დამეტბორა. მე და ჩემმა 11 წლის შვილმა თელმა უბანმა მიყურა. იქიდან წამოსული ტილოები რო გავწური, აი ეხ მოვილი აქ ვიდექი 12 ეგლა 15 რო სახშეველი. და ეხა მოდი ხარ და მე მეუბნები რომ თურმე მე გურჯაანი არ მტკივა.
Ar vici ca vina smeda obam tavari are rok elam tavis sakmiak eto sesaris nishnelovani. Chuan guaks tikiastan bzolis gamotstileba me pirat paskus geblobas gznobs. Rogorc Gurjanis mimart, Sagarejos mimart, Telavis mimart, qvela munitsipalitetis mimart. Da ratkma unda tsukhelats viqavi ak da viknebi dgesats ak. Aravin arambobs imas ro tsukhel ar mushaobden. Me ukhedavdi chemi toalet ro mashvelebi chartulebi iqnen aktivurad mushaobden, magram meti chartuloba saqiro. Odian vime piaris Tuis, da sadme, sada tsube dure bahteba, steki urube dure va mohteba, tsudi mohteba, tura mohteba, pe la persa bralebe n-am taroba. Ce în proteste, gamoicuia imandro, ara rialoba sau brovda, da arșe sababoda, akaur dgomareobas, amordrian dgomareobas, rasat batoni Gheorghi sau brovda. Rogorc cu aici carit a adgilze, rogorc cheli suplebi sa se va putea istar moment gen lebi et snobian, stiki izgan mi anebul zarals, a seve tarubis administrasi istar moment gen elma, ganat xadarom, germim dinare obs, li sa liquidatio sa mușeu bi xolo, amis chemdeg mohteba zaralis datulada, șesaba misa dimșele benimazet mohteba tuara musahle obis dahmareba.